კამპანია ეს შენ გეხებას ორგანიზატორებმა ახალი საკანონმდებლო წინადადებები დღეს საერთაშორისო ორგანიზაციებისა და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს გააცნეს. წინადადებები საარჩევნო კოდექსში ცვლილებებს და მედია გარემოს გაჯანსაღებას ითვალისწინებს. ინიციატივა პარლამენტში უკვე შესულია და განხილვა სავარაუდოდ მომავალი კვირიდან დაიწყება. კამპანია ეშენ გეხებას ფარგლებში მომზადებული პროექტი ორი ძირითადი ნაწილისგან შედგება: საარჩევნო კანონმდებლობაში შესატან ცვლილებათა პაკეტი და მედია რეგულაციები. ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი აზრით ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებაზე და ბიუჯეტის გამჭვირვალეობაზე დადგენილი ნორმები, რომელიც შემოგვაქვს ჩვენს ამ კანონმდებლობაში. პირველ რიგში ეს ეხება საარჩევნო პროცედურებს, არჩევნების დღეს, ხმის დათვლის პროცედურებს, ხმების შეჯამების პროცედურებს. საკანონმდებლო ცვლილებები მედიის ნაწილში საერთო მაუწყებლების საკაბელო არხების შეუფერხებელ გავრცელებას და მედია გარემოს გაუმჯობესებას ითვალისწინებს. მნიშვნელოვანი არის მასკერისა და მასტოფერის პრინციპები, ეს არის ვალდებულებები, რომელიც აკისრიათ საკაბელო ოპერატორებს, რომ მათ ჩართონ ყველა ლიცენზიანტი მაუწყებელი და თვითნებურად არ გამორთონ ისინი. ეს იქნება ძალიან კარგი ამომრჩევლებისთვის, იმიტომ რომ მათ ექნებათ უკვე სრული ინფორმაცია იმისა, რა ხდება ქვეყანაში და ეს არ იქნება მხოლოდ იმედის და რუსთაველის ხედვა. რგვალი მაგიდის მონაწილეთა უმრავლესობა წინადადებათა პაკეტს ეთანხმება, ნაწილი კი მიიჩნევს, რომ ახალი ვალდებულებები მედიის შეზღუდვას გამოიწვევს. არის ბევრი ჩემი აზრით სრულიად არასწორი დებულებები, რომლებიც თუ ისინი მიღებული იქნება, გამოიწვევს მედიის თავისუფლების და აკადემიური თავისუფლების სერიოზულ შეზღუდვას და უკან გაყიდული ნაბიჯი იქნება დემოკრატიის თვალსაზრისით. ეს იქნება მნიშვნელოვანი წინსვლა, თუ კი წინადადებები იქნება გაზიარებული, მაგრამ ფუნდამენტური პრობლემები საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებული, ამორჩეულთა სიასთან დაკავშირებული და სხვა საარჩევნო დავების განხილვასთან დაკავშირებული ცოდე არჩევა გადაუწყვეტელი. არის საკითხები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, სწორი რაღაც სიტყვაზე არგუმენტაციით იყო გამყარებული, თუმცა ამას რა თქმა უნდა საკომიტეტო განხილვებზე უკვე კონკრეტულად გავივლით. დღესვე კამპანიის მონაწილეებმა პარლამენტის თავმჯდომარისა და საკანონმდებლო ორგანოს წევრებისადმი მიმართვა მოამზადეს. ამ დროისთვის მიმართვა 67 არასამთავრობო და მედია ორგანიზაცია აწერს ხელს. დღესვე დაიწყება ონლაინ ხელმოწერების პროცესი.